ახლა თქვენს ცხოვრებაში არის გარკვეული სირთულეები. ეს შესაძლოა იყოს ემოციური დახურულობა, დაგეგმვის ეტაპი ურთიერთობაში, ან ღრმა კრიზისი, დაშორება, ტკივილი, მაგრამ ეს დასასრული ახალი დასაწყისისთვის არის. ჩნდება პრაქტიკული, სტაბილური ენერგია, ემოციურად მომწიფებული პარტნიორი და ნამდვილი კავშირი. სტაბილურობა და სიხარული, საბოლოოდ ღრმა, ჰარმონიული სიყვარული ან მნიშვნელოვანი არჩევანი პარტნიორობაში. ტკივილისა და მარტოობის პერიოდის შემდეგ მოდის ემოციურად სრულყოფილი, სტაბილური და სიყვარულით სავსე კავშირი. ზოგისთვის ეს იქნება ახალი ურთიერთობა, ზოგისთვის კი უკვე არსებული ურთიერთობის გაღრმავება, რომელიც მიგიყვანთ ნამდვილ ჰარმონიამდე. იყავით ღია ამ ახალი შესაძლებლობებისთვის.